Batumshi სანდასუფთავების მოსაკრებელი იაფდება. Ერთსულ მოსახლეზე ოჯახი 1 ლარისა და 80 თეთრის ნაცვლად 1 ლარსა და 30 თეთრს გადაიხდის. 7 და 10 წევრიანი ოჯახები კი რომლებიც ქალაქში 3500-მდე გადასახადისგან გათავისუფლებულნი იქნებიან. Მოსაკრებელს ახალი ტარიფით დაფარავენ დავალიანების მქონე პირებიც. Გადაწყვეტლება მოსახლეობის გადახდის უნარიონობის მიხედვით იქნა მიღებული. Საკითხი კენჭისყრისთვის უახლოეს ხდომაზე გავა. Თვითმართველი ორგანო ამჟამად ორგანიზაციების დაწესებულებებისა და სხვა იურიდიული პირებისთვის არეფის შემცირებაზე მუშაობას აგრძელებს. Სიახლე საკრებულოს თავმჯდომარე მერიის შესაბამისი სამსახურებისა და კომისიების წარმომადგენლებთან ერთად სპეციალურ გამმართულ ბრიფინგზე გააჟღერა. Გამონახეთ რეზერვის შესაძლებლობა უფრო სწორად დავაკლოთ სანდასუფთავების მოსაკრებელს 50 თეთრის ფარგლებში და თუ ადრე იყო ლარი და 80 ეხლა იქნება ლარი და 30-ის ფარგლებში. Ამაზე კიდე ვიმჯელებ ჩვენ საკრებულოზე. Ფიქრობთ ჩვენი ნაბიჯი დაფასდება იმ ხრივ რომ მოქალაქეებიც შეხვედ ნაბიჯებს გააკეთებენ და თუ აქამდე იყო 25%-იანი ამოღება ჩვენ ფიქრობთ პერსპექტივაში ეს 40-50 პროცენტის ფარგლებში იქნება. Ჩვენ გავითვალეთ და ვნახეთ რომ თუ კი ლარი და 30-ზე დაჯდება მოსაკრებლის ტარიფი, ამ შემთხვევაში მოსახლეობის გადახდის უნარიანობაც შესაბამისად უნდა ამაღლდეს, ანუ მოტივაცია გადახდისა უფრო მაღალი იქნება და ამასთანავე ვარაუდობთ რომ ის დავალიანება რომელიც მოსახლეობას გააჩნია წინა პერიოდისა იმოქმედოს ახალმა ტარიფმა, ანუ ახალი ტარიფით მოხდეს ძველი დავალიანებების გასტუმრებაც. Ეს რა თქმა უნდა იმოქმედებს საერთო ჯამში ბიუჯეტის შემოსულობებზეც და სოციალური შეღავათიც იქნება მოსახლეობის მიმართ.